Minda gîtxa ra torob sakhmtsipo chveni saministros ase vtkvat socialuri mimartulebis sashualebit akhortselebs zalyan bevr programas matchoris im gadaadgilebebis sashualebebze romlebis tkven bzanet magram minda chota upro shoridan davitsqo chveni saministro zogadat mimartulia maximalurat shezguduli shesadlubis mkone pirebis tskhovrebis shemsubukebis kutkhit programebis ase vtkvat shemushavebashi da maximalurat vtsdilobt rom is khalkhi visats chirdeba es dakhmareba იყოს ჩართული თვითონ ამ პროგრამების შემუშავების ასე ვთქვათ საწყის ეტაპზე და გათვალისწინებული იქნეს მათი სურვილები შეძლების დაგვარად რა თქმა უნდა ჩვენ ყოველთვის რა ფორმით ახერხებთ ამას ბატონ ზურა ვინ არის მათთან ჭიდრო კომუნიკაციაში მათთან შეზღუდული შესაძლებლობის პირების პრობლემებით არის ბევრი ორგანიზაცია დაკავებული რომლებიც ჩვენთან მჭიდროდ თანამშრომლობენ ეს არის არასამთავრობო ორგანიზაციები რომლებიც ცდილობენ მაქსიმალურად ჩვენამდე მოიტანონ ის პრობლემები რომელიც მათ წინაშე დგას ანუ დღეს თამამად შეგიძლიათ თქვათ რომ აჭარის ჯანდაცვის სამინისტრო თანამშრომლობს მჭიდროდ ყველა იმ არასამთავრობო ორგანიზაციასთან ვინც უწევს პრაქტიკულად ვისაც აქვს სურვილი ჩვენთან თანამშრომლობის ჩვენ ღია ვართ და თქვენ შემეკითხეთ როგორი ასე ვთქვათ კუთხით ხდება ეს თანამშრომლობა ჩვენ ყოველი მომავალი წლის პროგრამებს პროგრამების შედგენის პერიოდში ეს ხდება დაახლოებით წინა წლის შუა პერიოდში როცა უკვე გვაქვს პროექტები ამ პროგრამების ესა ძველი პროგრამების და უშეპრძელ პროგრამებში ცვლილებების შეტანა და თუ გვაქვს ასეთი და პრაქტიკულად ამ ბოლო პერიოდში ყოველთვის გვაქვს ყოველწლიურად გვაქვს ახალი პროგრამები შეხვედრა ჯანდაცვის სამინისტროში ყველა დაინტერესებულ პირთან აქ არიან როგორც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების ოჯახის წევრები ალბათ ხო ოჯახის წევრებიც თვითონაც არიან აი ამ ეგეც ძალიან საინტერესოა ამ არიან ჩართულები აქტიურად აქტიურად და ძალიან ბევრი შეშემეპირი ჩართული თვითონ ამ ორგანიზაციების მეშვეობით კი არა თვითონ იქ საქმიანობენ ამ ორგანიზაციებში და მოაქვთ ეს ამბავი თავისი ასე ვთქვათ არამარტო თავისი პრობლემები არამედ ყველა იმათი პრობლემა რომელიც მათ აკითხავთ ამ პრობლემების მოგვარებას აი ის რომ დღეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს აქვთ საკუთარი არასამთავრობო ორგანიზაციები რა თქმა უნდა უმრავლესობა არა თუმცა გვაქვს ასეთი შემთხვევები რაზე მიუთითებს ეს როგორ ფიქრობთ რამდენად არის ეს მნიშვნელოვანი საზოგადოების სრულფასოვანი განვითარებისთვის? რა თქმა უნდა, ისინი ძალიან საკმაო როლს ასრულებენ იმაში, რომ მთავრობამდე მოაქვთ პრაქტიკულად ჩვენამდე მოაქვთ ის პრობლემები, რომლის წინაშე დგას ის ხალხი, ვინც გაერთიანებულია ამ ორგანიზაციებში და პრაქტიკულად ახალგაზრდა განათლებული სპეციალისტები ვინც არიან მუშაობენ თვითონ ამ ორგანიზაციებში და ისინი უფრო კარგად ხედავენ ყველაფერ იმ პრობლემას რომელიც დგას და აი როგორც გითხარით მოდიან ესენ ჩვენთან აღენებენ ამა თუ იმ საკითხს და ჩვენ არ ყოფილა შემთხვევა რომ რომელიმე საკითხი რომელიც შეიძლება რომ გადაწყდეს შეიძლება იმავე წელს იმავე პროგრამებში მქონია შეთხოვა რომ შეგვიტანია ცვლილებები და ახალწლიდან პროგრამა დაგვიწყია. მქონია შეთხოვები აი ახლა მაგალითად წელს შუა წელიწადში საერთოდ ხდება ბიუჯეტის შეცვლილებების შეტანა, დამატება ძირითადად და არა მოკლება
და ვაპირებთ კიდე ახალი პროგრამების, ასე ვთქვათ, ჩაშვებას. Რომ პროგრამებზე მსჯელობთ ამჟამად გაგვიმხილეთ თუ შეიძლება ამჟამად საჭიროებები გამოიკვეთა. საერთოდ უფრო ჯობია, როცა დაფინანსება მოგვივა, მე რო ვისაუბროთ ამ თემაზე, მაგრამ ზოგადად აუტისტური სპექტრის ბავშვებისთვის არის მაღალტექნოლოგიური დამხმარე საშუალებები, რამოდენიმე დამხმარე საშუალების ჩართვას ვაპირებთ, ესეც რა თქმა უნდა ეს ძალიან ახალია საქართველოში, ალბათ ერთი წელია რაც თუ ორი წელია შეიძლება შემოვიდა ეს დამხმარე საშუალებები. ტექნიკას გულისხმობთ ალბათ, ხო? ტექნიკა, მაღალტექნოლოგიური აპარატები, სპეციალური მოწყობილობები. დიახ, ამ ბავშვებს ხელი შეუწყოს კომუნიკაციაში, მშობლებთან, პედაგოგებთან, რა ვიცი, ყველა ეს. ყველაფერი მაინც გიორგი, რასაც უყურდებით, გადის ტექნოლოგიურ განვითარებაზე, რაც ყველაზე მეტად უკავშირდება ხარჯებს. ეს ტექნოლოგიურია ნამდვილად. მივედით იმ ადგილას. ეტლიც პრინციპში ეს არის, თანამედროვე ეტლიც არის ტექნოლოგიური განვითარების ნაწილი. მაგრამ ეტლებზე ცალკე მოგახსენებ. და სწორედ ნინო, ესეთი გამოთქმა არ არსებობს შეზღუდული შესაძლებლობები, არსებობს შეზღუდული გარემო. ესე იტყვიან ხოლმე, მე მაინტერესებს ინფრასტრუქტურის შესახებ რა მდგომარეობა გვაქვს, თქვათ ბატონ ზურაბს რო ვკითხოთ, მაგალითად ტელევიზია მოწყობილია, ტელევიზიის შესაბამისი ინფრასტრუქტურა, რათა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებმა ისარგებლონ იგივე სპეციალური ასასვლელებით, შესაძლებლობით. ამ კუთხით თუ გაქვთ ინფორმაცია, თუ შედის თქვენს კომპეტენციაში საინტერესოა და როგორია ქალაქში ინფრასტრუქტურა? ეს ძალიან გლობალური პრობლემაა ზოგადად, იმიტომ რომ აქ მარტო ჯანდაცვის სამინისტროს კომპეტენცია ვერა, ასე ვთქვათ, საკმარისი, მაგრამ ჩვენ მაგალითად გვაქვს არასამთავრობოებიდან, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებიდან, რომ ქალბატონებისთვის მაგალითად ჰქონდა გინეკოლოგიური კაბინეტის ადაპტირების ვალდებულების ჩადება და აი ეს რაც ეხება მედიცინას, იმაში ვცდილობთ, რომ ჩვენი წული შევიტანო და ხა ესაც შეეხება ზოგადად ბანდუსების გულისხმობ, ხო, ბანდუსების მოწყობაც ფლატფეს კომპეტენციაში. ხო, ხო, აა რა იცით, ახლა ეს უფრო სხვა თემაა, არა ჯანდაცვის სამინისტროს კომპეტენციაში შემავალი კომპლექსური თემა, მაგრამ როგორც ვიცი მე ახალ მშენებარე ობიექტებზე ვალდებულება ყველაფერი მოიწყოს. ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაცია, ეს არის ძირითადად ცენტრალური, ასე ვთქვათ, სამინისტროდან წამოსული რეკომენდაცია, რომელიც ეხება მთელ საქართველოში ყველას და რაც შეეხება ვეღარ მივედი იმ ეტლებამდე, ჩვენ გვაქვს ცალკე გადაადგილების საშუალებების მთელი პროგრამა. თავიდან დაიწყო მხოლოდ უბრალო გადასაადგილებელი ეტლით და შემდეგ წლების განმავლობაში გვაქვს უკვე ადაპტირებული ეტლი, გვაქვს საბავშვო ეტლი და გვაქვს საკმაოდ ძვირადღირებული ელექტროეტლებიც იმის მიხედვით, ვისაც აქვს საშუალება ატაროს ელექტროეტლი, ჩვენ ფინანსური დაბრკოლება არანაირს არ ქონია და არც დღეს გვაქვს ამ ძვირადღირებული ინვენტარის გადაცემაში, ვისაც ეს, რა თქმა უნდა, ესაჭიროება და ვისაც უსასყიდლოდ, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ჩვენ ვაუჩერული სისტემა გვაქვს, გადავცემთ ვაუჩერს და შესაბამის სავაჭრო ობიექტებში სამედიცინო ისინი შეიძენენ და არის ქონდა მაგალითად აი თანამშრომლობის ერთი მაგალითი ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ ქართული ეტლების თაობაზე და ჩვენ საქართველოში წარმოებული და მორგებული კონკრეტულად აი მაღაზიაში როცა იყიდება არის ეტლი და ახლა ეს ინდივიდუალური მორგება არა, ინდივიდუალურ მორგებაზე ასე ვთქვათ გათვალისწინებული საწარმოა და ჩვენ ჩავსვით ეს საწარმო იმ ასე ვთქვათ იყო პრობლემა მორგების, იმიტომ რომ ეს საწარმო თბილისში ფუნქციონირებდა და ეხლა აქ თვითონ მათი ორგანიზებით შესაძლებელია აქ აღება ასე ვთქვათ შესაბამისი ზომების დამზადება, ახსნა, ჩაბარება და
Ასე რომ ეს ერთი ხელშეწყობი მომენტი თვითონაც დაგვეხმარენ ამაში, იმიტომ რომ ჩვენ დიდი შემოვლებით ჩავსვამთ მომხმარებელთა, то есть იმ სიაში, იმ ჩამონათვალში, ვინც გასცემს ამ ვინც ხელშეკრულებას აპოვნებს ჩვენგან, მაგრამ ეს მიწოდების პრობლემა აი ამ ორგანიზაციამ მოუხსნათ იმ ხალხს, ვისაც აქვს ამის სურვილი. Misula Șercheva are absolutura tavisupali, ăla șeudzlea țuani voucherul sistemit. Mi vides, romel magazie țuna unda Tbilisi, unda Batumi, unda Kutaisi, visat aș khelchekuleba țuetan gaformebuli da. Tu khelchekuleba ar ați, țuani șeudzlea individualuri khelchekuleba gauformot, unda cerchevtxevaze, așa rom magaši țuetan absolutura karakteri problema ara. Vrace xeba smena gakoitebulebs da mat visat khetveloba uchirt rata aghikvan vizuali moisminon. Radio, televizia, matvis tu horțildeva, proiecte, bine, ce muga cu toare, ce seba misi, tehnica aparatului. Șven, smenis aparate, bine, nicio de bine, programa Guaxu, cu Tirihania, da, ahlo, vedeti, Vaceli, Albar. Aparate, bine, sakma, od Magali Harishis, saris germanului, torc de bine. Am proiectii Hovelc Ligurat, am fost în Galovă și da, a fost o tăsida, o tăs aparatam de gaucent. Am de însăcirea barsa, să zgurăm forma asedit, ați modien. Am venit spodis, ce un argu apușe pe treba, lăsă v-ați odit. Esar este sairto programa arab, sairto programa aris sa cartuelușii, sa cartuelușii, sa cartuelușii, sa ministru, mier, magra, ce un govac țalke. Confortul lui Rosa Damianis, eu simt că am aparat asept cu at Morgebas, Cirdeba, Ekimtan Misula, consultație, RT, Camucoleva, Escola Peri, Amishem de Ga, Ik, Ireben Horis, Nijaris, Zoma, Sustat, unde ai fost Morgebuli, Shem de aparate, unde Avidesi, Svinț, aparate, Visa, S, asept cu at programa Ahurții Elevs, instalire Bahteva, Ovel tav taviantis menis mihedvit audiogramis mihedvit da rom ar movides mouzios adamia tbilisi chasula chamosula chasula chamosula nu rtulia gecita gansakutrebit asakovani adamianebistvis akve batumshi kerteba es morgeba da qualaperi da akve ezeba batumsura darzunebuli var arerti maqurebeli ეხა გვისმენს ვიყურებს მათ შორის მაღალმთიან აჭარაში. Მოდით კიდევ ერთხელ განვმარტოთ, როგორ უნდა მიიღონ მათ ეს სპეციალური ყურის აპარატი, რათა მათი ცხოვრება გამარტივდეს და უფრო. ისინი მიდიან თავთავიანთ პოლიკლინიკებში ოჯახის ექიმთან, ისინი გადაამისამართებენ სპეციალისტთან, ესაა ყელყურის ყურის ექიმი. Აუცილებლად საჭიროა რომ მივიდნენ აუცილებლად იქ, სადაც არიან ისინი დაზღვეულები. Საყოველთაო დაზღვევით, იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში ისინი გადაამისამართებენ, შეიძლება ხელყურცხვირის ექიმი იმ სამედიცინო დაწესებულებას მაღალმთიანში არ ყავდეს, გადაამისამართებენ შესაბამისად მიმართვით, გაუკეთებენ აუდიოგრამას და მოკლედ ყველაფერი ის ტრანსპორტირების შესაძლებლობა ამ დროს არის დახმარების, ვთქვით. Საერთოდ ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ გადაადგილების უზრუნველყოფას ზოგადად ვერ გეტყვით ახლა ზუსტად, მაგრამ გარკვეულ შემთხვევებში აქვთ მერიების არ აქვთ პრეროგატივა უფრო და თუ მიმართავენ, მე მგონი პრობლემას არ შეუტანია. გარდა აი ამ ინვენტარისა, რაზეც გამამახვილეთ ყურადღება და ბუნებრივია მნიშვნელოვანია, ასევე ბოლო პერიოდში განსაკუთრებით მას შემდეგ რაც მეცნიერ აქტიურად მუშაობს, გამოიკვეთა საჭიროება ფსიქოსოციალური რეაბილიტაციისა და ესეც გარკვეულწილად არის თქვენი კომპეტენცია. ამ თვალსაზრისით რა ხდება ჩვენს რეგიონში, ჩვენს ქალაქში, არის თუ არა შესაძლებლობა რომ სრულფასოვანი სერვისი მიიღონ ამ თვალსაზრისით ბენეფიციარები? ჩვენთან რეაბილიტაციის პროგრამა არსებობს როგორც ასე ვთქვათ მოზრდილ მოსახლეობაში, რომელიც აი ჩვენ სოციალურ მიმართულებას არ გვეხება, ეხება ჯანდაცვის სისტემას.
concretul ăsta se psiho somaturi ეს ჩვენ გვაქვს ბავშვებში ჩვენ ბავშვების პროგრამა გვაქვს ფსიქოსომატური სპეციალური საგამანათლებლო საჭიროების მქონე პირებისთვის და ბავშვებისთვის ბავშვებისთვის გვაქვს ფსიქოსომატური ასე ვთქვათ reabilitacis programa, romeci se face. Sruliat upaso. Psihosomaturi, adreul ganitarevis, autistul spectris, sunt cone, da, s-a reabilitat ce programa via, da, herhemelis, zval, saxrovani sistemis, deformații și regat reabilitacis programe vi. S programe vi, are sacmo, didimoțulovi, se ha, ce შეიძლება თავში უნდა მეთქვა, მაგრამ ჩვენ რომ დავიწყეთ ეს ასე ვთქვათ 5 წლის უკან შევადარებ დაფინანსება რამდენია. Იყო დაახლოებით 4.5 მილიონი მთლიანად სოციალური პროექტების ჯანდაცვის სამინისტროში. ყველა ტიპის სოციალური პროექტის თუ შეზღუდული შესაძლებლობის. Არა, ყველა ტიპის, მაგრამ ალბათ 90% ეს არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებისთვის განკუთვნილი, იმიტომ რომ ჩვენთან ყველა მონაწილე არის შეზღუდული შესაძლებლობის პირი და სოციალურად დაუცველი, მაგრამ სოციალურ პროექტებში ძირითადად ალბათ 80-90% არის შეზღუდული შესაძლებლობის პირებზე გათვლილი პროგრამები და საერთოდ ზოგადად ესეც მინდა ვთქვა, რომ ჯანდაცვის პროგრამების ყველა პროგრამის მონაწილეა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები აბსოლუტურად. ყველა აი საყოველთაო დაფინანსების შემთხვევაში არის რომ ადამიანს შეიძლება ჰქონდეს რაღაც დამატებითი არ ჰქონდეს 100%-იანი დაფინანსება, ჰქონდეს 90%-იანი, იმას უსვებთ. პრაქტიკულად ბოლომდე ხდება დაფინანსება. და გადავედით ეხლა ბავშვებს ამ სოციალური ხო ამ რეაბილიტაციაზე ხო მქონდა აი 5 წელს უკან ჩვენი ბიუჯეტი იყო 4.5 მილიონი ეხლა არის 8.5 გაორმაგებულია ფაქტიურად 2-მაგზე უფრო მეტია კიდე 4 საკლია იქა და აქ 8-ზე უფრო მეტია და ამის გარდა აი მხოლოდ მაგ ფსიქოსომატური რეაბილიტაციის აუტისტური სპექტრის, ადრეული განვითარების და ამ რეაბილიტაციაში გვაქვს მხოლოდ წლის განმავლობაში 4 მილიონზე მეტი. 4 მილიონზე მეტი. ამის გარდა კიდე თქვათ თამამად რომ არც ერთი პირი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე, ვისაც სჭირდება ამ ზრუნველობა სახელმწიფოსგან, არ რჩება ყურადღების გარდა. ვინც მოგვაკითხავს? რეგიონში მცხოვრები. ვინც მოგვაკითხავს? ჯერ არ ყოფილა შემთხვევა რომ საერთო ჩვენთან მიდგომა კიდე უფრო ფართეა, იმიტომ რომ თუ პიროვნება მიუხედავად იმისა რომ არის შეიძლება ისეთი მოთხოვნა რომელიც ჩვენ პროგრამებში არ ითვალისწინება ერთჯერადად თავრობა იმასაც ეხმარება არის გარკვეული შესაძლოა იყოს მოხუცი და რაღაც ეტაპზე გაუჩნდეს ამ ტიპის ჯანმრთელობის პრობლემები მარტო ხელა იყოს ამ შემთხვევაში რა ხდება თქვენ როგორ მოდის თქვენამდე ინფორმაცია? არა, ჩვენამდე ინფორმაცია მოდის ექიმებიდან. აჰა. ჩვენმა ექიმებმა აი როგორ მე გითხარით, რომ ეს არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც დაკავებული არიან ჩვენი ამ შეზღუდული შესაძლებლობის პირების პრობლემებით და ვიწვევთ მათ პროექტების და პროგრამების შედგენის პერიოდში, ასევე ამ შეხვედრაზე ვიწვევთ ყველა ექიმს, სამედიცინო დაწესებულების, ყველას ვისაც შეხება აქ, მათ შორის ზემო რაიონებიდან და ახლა რადგან ზემო რაიონები ვახსენეთ ჩვენ ყოველწლიურად პროგრამების გაცნობის მიზნით, ყველა რაიონის ცენტრში ავდივართ. სოციალური პროექტები ცალკე, ჯანდაცვის პროექტები ცალკე. და ვცდილობთ მაქსიმალურად ამ შეხვედრებზე გვესრებიან როგორც ექიმები, ისე უბნის რწმუნებულები, მე მაქვს ხედულობაში სოფლის რწმუნებულები, რომ ეს ყველაფერი მიიტანონ მაქსიმალურად ბოლო სოფლამდე და ბოლო ადამიანამდე და გვაქვს რა თქმა უნდა ფლაიერები, გვაქვს პროგრამები დაბეჭდილი, ამას ვარიგებთ ისე თქვენთან წამომეღოთ. ჩვენც გაქვთ მოტანილი და არა ეს ჩემთვის წამოვიღე ხა თუ რაიმეს დაწვრილებით ჩამეკითხებით. ბიუჯეტის პროგნოზი არის საინტერესო, თუ გაქვთ მონახაზი მაინც მომავალი წლისთვის
Velode tu ara, gaur magebas tu ara, matebas mai. Și eu nu cum matebas velode bine, te chlag eri în disis bolos. Da. Ras mahmar te bai stan xabe. Ai rugit harit RTR Tiaris, Saud Istorie. Ahal program este dama de vas. Cun puli tanha, ruca, gvezrdeva. Es voi la gvezrdeva, programe bis harze. Es cun sla tanishulevit, am tanhas harvi enept, vi enept concretulat, im program este is, romel programat, ce genilia da, romel programat, cirdeva, cun musahleubas, ehlaci zrdeva. Dar scoata și oris, ehla, ciprilo, githarit, ho, este cifrebi roca celis ganualobași, da, igegmeba, arazdros celis bolom de cifri arceva, îmi doresc o altis vamatept. Da, vamatept ratom. Movida, da, ușat, psihosomator, reabilitații, stuis, mogvijane, vita, da, mi-am dat. Vinci, ianuar și modis, ima tu că tați ai bulia, da, agrzelebe. Movida, da, ușat, agr, marci, aprilie. Esu pe șefsebulie, te-au stilul optru maximal, ce-au șuat programa și eschalhi, ce-au tot programa și am uitat, bugetit izrdeva și s-a mai misat, sot autovept, a sot cu at, vitovept ide în vasra, limit rom, hvalda ze grom, cam ce s-a dat mianim, e greu când îți volom de da, ai bolom de ceram iudivart, celis bolos, ucle, roca, mogle, ramida gitra, arugax, arugax, problema. Avrovida, finansuri, problema, arasebobs, racieheba, programe, racieheba, am programe, visagire. Madloba, madloba, roigavi, trecioni, stumare, și eu sunt nu trist, telema, robot, telema, delitre, tot cum te imnisim, e govorbo, sacartul și șezutul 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 și